სამშენებლო დეველოპერულ სექტორზე უნდა ვისაუბროთ ახლა. გაგაცნობთ კომპანიას Atlant Developments, რომლის გამოცდილებაც უკვე 10 წელზე მეტს ითვლის. კომპანიას აქვს როგორც დასრულებული პროექტები, ასევე მიმდინარეც. უფრო მეც მოვისმენთ ჩვენი სტუმრისგან. ჩვენი სტუმარია Atlant Development-ის გაყიდვების ხელმძღვანელი ანო გელოვანი. გამარჯობა ანო და მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და ძალიან მიხარია რომ დღეს მოგვს შესაძლებლობა ვისაუბრო Atlant Development-ზე, უძრავი ქონების ბაზარზე და იმ მიმართულებებზე, რომლისკენაც ვითარდება ეს სფერო. და ეხლა ჩავუღრმავდეთ ამ საკითხებს. დავიწყოთ მაინც იმით, რომ ჩვენმა მაყურებელმა კარგად გაიგოს რა კომპანიაზე გვაქვს ხო საუბარი. მე ძალიან მოკლე ინფორმაცია მივაწოდე, რომ 10 წლიანი გამოცდილება აქვს კომპანიას. აი ამ 10 წლის განმავლობაში რა ნიშა დაიკავა უძრავი ქონების ბაზარზე Atlant Development-მა? რეალურად Atlant Development დაარსების მიზანი იყო სურვილი, რომ განგვეხორციელებინა ისეთი პროექტები, რომლებიც ადამიანებს ერთმანეთთან დააკავშირებ და გააუმჯობესებდა მათი ცხოვრების ხარისხს და ახალ თბილისისთვის უცხო სიმყუდრავეში შეუძღვებოდა მათ. სწორედ აი ამ ღირებულებების ფონზე შეიქმნა ჩვენი უკვე დასრულებული პროექტი, რომელიც არის Park Gate ერისთავის ქუჩაზე. ეს არის უკვე ექსპლუატაციაში მიღებული და შესახლებული პროექტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ზუსტად მშენებლობის დასრულების ვადები და ექსპლუატაციაში მიღება არის ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მთავარი ღირებულება. ანუ ამ ვადებს არ არღვევთ? არა, პირიქით, ვადაზე ადრე ვასრულებთ პროექტებს და ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. რაც შეეხება აი ამ 10 წლიანი ისტორიის მანძილზე, ზოგადად Atlant Development 2015 წლიდან არის ბაზარზე და აი ამ 10 წლის მანძილზე რეალურად Atlant-მა შექმნა მნიშვნელოვანი ღირებულება, რაც არის ხანგრძლივი ურთიერთობებზე ფოკუსირება და ორიენტაცია. ანუ რეალურად ჩვენ ვაშენებთ არა მხოლოდ დღევანდელი სტანდარტების მიხედვით, არამედ ვცდილობთ რომ უპასუხოთ ხვალინდელი დღის მოთხოვნებს. ეს შეიძლება იყოს კარგი ლოკაცია, გამართული არქიტექტურა, თანამედროვე ინფრასტრუქტურა და სწორედ ამაზე ვაკეთებთ აქცენტს და ზუსტად ამ ღირებულებების გათვალისწინებით შევქმნით ჩვენი ერთ-ერთი მიმდინარე პროექტი, რომელიც არის დიღომი გეითი. დიდ დიღომში არის ლოკაცია და ეს არის პროექტი, სადაც ნებისმიერი გემოვნების ადამიანი იპოვის მისთვის შესაფერის ბინას, რადგან პროექტირებისას ჩვენ გავაკეთეთ და გავითვალისწინეთ ზუსტად ახალგაზრდა წყვილების, სტუდენტების საჭიროებები და ასევე დიდი და მრავალრიცხოვანი ოჯახების მოთხოვნები. ძალიან ბევრ თემას შეეხეთ და მინდა რომ ესე თანმიმდევრულად დავყვეთ. როგორც თქვენი საუბრიდან ირკვევა, ძირითადი ლოკაცია, სადაც არის Atlant Development-ი წარმოდგენილი, ეს არის თბილისი. კი ბატონო, თბილისის მასშტაბით ვართ ამ ეტაპზე. ფიქრობთ რომ გააფართოვოთ ის არის ზოგადად მაგნაწილში, ანუ გეოგრაფიულ ნაწილში ამ ეტაპზე თბილისის უბნები გვაქვს ათვისებული, თუმცა ჩვენი გეგმები, რა თქმა უნდა, რომ პროექტის გამრავალფეროვნებაზე არის ორიენტირებული. ამჟამად მეორე მიმდინარე პროექტზეც გავაკეთებ კომენტარს, ხო, რომელიც ორი მიმდინარე გვაქვს ახლა ერთი დიდი ღომში, რომელიც უკვე ვახსენე და მეორე არის ორთაჭალა გეითი. ეს არის მრავალფუნქციური კომპლექსი ორთაჭალაში და მდებარეობს ჩოლოყაშვილის ქუჩასა და მდინარე მტკვარს შორის. მან არის კომპლექსი ოლიმპიკი და ზუსტად ამ კომპლექსის მიმდებარედ არის ეს პროექტი. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ ამ პროექტზე მოთხოვნა რეალურად იმდენად დიდია, რომ ბინების 90% უკვე გაყიდულია. აქ რეალურად შეიძლება ორი ბლოკი, A და B ბლოკი. B ბლოკი უკვე დასრულებული არის რეალურად და რაც ნიშნავს, რომ ძალიან მალე უკვე მაცხოვრებლები შეძლებენ რემონტების დაწყებას და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ რეალურად B ბლოკის დასრულების ვადა ჩვენ გვქონდა 2025 წლის დეკემბერი, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ მშენებლობის დაწყებიდან არც ერთი დღე არ ყოფილა რაიმე ტიპის შეფერხება და პირიქით ძალიან აქტიურ ფაზაში მიმდინარეობდა ყოველდღიური სამუშაოები, აქედან გამომდინარე და ამის გათვალისწინებით ვადაზე 6 თვით ადრე დავასრულეთ ეს პროექტი, რაც რა თქმა უნდა, რომ ჩვენი მაცხოვრებლებისთვის ძალიან გასახარებელი ამბავია. და რაც შეეხება A ბლოკს, ეს უკვე არის ძალიან აქტიურ ფაზაში მშენებლობის და დასრულდება 2026 წლის ბოლოს და ორივე და საერთოდ ჩვენ ყველა პროექტს ვაბარებთ პრემიუმ კლასის თეთრი კარკასის კონდიციით.
ამ თემაზეც აუცილებლად უფრო ჩავუღრმავდებით ამ თემასაც, მაგრამ რადგან ახსენეთ ორთაჭალ გეითის დასრულების ვადები, დიღმის პროექტზეც ვთქვათ, როდის არის დასრულების ვადა? კი ბატონო, სრულდება 2027 წლის ბოლოს, ასევე პრემიუმ კლასის თეთრი კარკასის კონდიციით. ეს არის 18 სართულიანი პროექტი, სადაც 2 სართული არის კომერციული სივრცე და შემდგომ 16 საცხოვრებელი სართული. ამ დროისთვის გაყიდვები დაწყებულია. გაყიდვები უკვე დაწყებულია, კი ბატონო. და გვაქვს ფართები 26 კვადრატული მეტრიდან და ყველა ჩვენ პროექტზე პირველადი შენატანის გარეშე შეუძლია რომ ყველა ბინით დაინტერესებულ პიროვნებას შეიძინოს ბინა. ანუ აუცილებლად მინდა გკითხოთ თქვენი სეგმენტი. სამიზნე სეგმენტი მეტნაკლებად ახსენეთ, მაგრამ კი ბატონო. და ახსენეთ ისიც რა კონდიციაში ძვარდება ბინები. აი ამ ნაწილში რო ჩავუღრმავდეთ, ეს თქვათ პრემიუმ ხარისხით, პრემიუმ კონდიციაში ჩაბარება ბინების მომხმარებლის ქცევამ განაპირობა თუ როგორ მიხვედით აქამდე, ხო? აი როგორ კარნახობთ მომხმარებლის ქცევა, მომხმარებლის მოთხოვნები და საჭიროებები კომპანიებს რა მიმართულებით უნდა განვითარდეთ? კი ბატონო, ჩვენი ძირითადი სეგმენტი არის ეკონომ და საშუალო კლასი, თუმცა რეალურად დაინტერესება დღეს ადამიანების მხრიდან არის და დიდი მოთხოვნა იმაზე, რომ მათ არა მარტო კვადრატული მეტრის ოდენობა აინტერესებთ უკვე, არამედ ფუნქციური გეგმარება, ის თუ როგორ არის დაპროექტებული, ის თუ რა ინფრასტრუქტურა აქვს ამ თუ იმ კომპლექსს. შესაბამისად, ჩვენი აქცენტები ყოველთვის ამაზე კეთდება და ზუსტად ამას გულისხმობთ პრემიუმ კლასის ჩაბარების პირობაში. ანუ მომხმარებელი მაინც უფრო გაიზარდა მათი წეს განმავლობაში. აუცილებლად გაიზარდა და ჩვენი მთავარი ფოკუსი არის ჩვენი მომხმარებელი. პირველადი კონტაქტიდან იქნება ეს სოციალურ ქსელში კომუნიკაცია, სატელეფონო საუბრისას კომუნიკაცია თუ ოფისში შემოსული ვიზიტორი. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად მივაწოდოთ მათ დეტალური, გამჭვირვალე და პროფესიონალური მომსახურება. და ჩემი როგორც გაყიდვების ხელმძღვანელის მთავარი ამოცანა არის, რომ გუნდი სწორად მუშაობდეს, გამჭვირვალე იყოს მათი მუშაობა და თითოეულ მობინადრესთან უზრუნველყოთ ინდივიდუალური მიდგომა. ამასთან ვიტყვი, რომ ჩვენ დღეს ვმუშაობთ თანამედროვე CRM სისტემებში, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ რეალურად ძალიან სწრაფად და ხარისხიანად უზრუნველყოთ თითოეული მომხმარებლის საჭიროება. იქნება ეს რა მოთხოვნაც არ უნდა გქონდეთ მათ დღეს ძალიან სწრაფად რომ მოახდინოთ ამაზე რეაგირება. თქვენ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია აღნიშნეთ უძრავ ბაზარზე, რაც შეინიშნება, რომ მართლა მომხმარებლები არ ყიდულობენ მხოლოდ კვადრატულ მეტრის ოდენობით, არამედ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურა, ლოკაცია და ბევრი რამ. არის თუ არა კიდევ ამ 10 წლის განმავლობაში დაკვირვება, რას გაჩვენებთ, ისეთი ტენდენციები, რასაც ვთქვათ, შეიძლება მიმდინარე პროექტებში ვერ გაატარებთ, თუმცა ამ მომავალ გეგმებში უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად. ნახეთ დღევანდელ ქართულ დეველოპერულ ბაზარზე, განსაკუთრებით თბილისში, მოთხოვნა ძალიან იზრდება სულ მუდამ, როგორც ადგილობრივი მყიდველების მხრიდან, ასევე უცხოელი ინვესტორების მხრიდან. და ადამიანებს სჭირდებათ რეალურად ხარისხიანი საცხოვრებელი ადგილი, კარგი დახვეწილი ინფრასტრუქტურა, თანამედროვე არქიტექტურა და როგორც უკვე აღნიშნე, ზუსტად ამაზე ვაკეთებთ ჩვენს აქცენტს და თან ვფიქრობ, რომ თბილისს ამის შეთავაზების პოტენციალი აქვს. აქვს, ჯერ კიდევ დარჩა. აქვს, კი, თავამაც შემიძლია ვთქვა, რომ ანუ უნდა ველოდოთ თბილისში კიდევ ერთ პროექტს მალე. იცით რა, ჩვენი გეგმები არის, რომ ჩვენი პროექტები გავამრავალფეროვნოთ და გავფართოვდეთ. ასევე ჩვენი გეგმები მოიცავს სამშენებლო ინოვაციების დანერგვას და ქართული დეველოპერული სექტორის სტანდარტების კიდევ უფრო მაღლა აწევას და Atlan Development-ი, ესე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მყარად არის ბაზარზე და ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ ქალაქის განვითარების ნაწილშიც ჩართული ვართ, ამას რომ ვამბობ, გულისხმობ იმას, რომ რეალურად ჩვენი როლი როგორც დეველოპერის არ არის მხოლოდ კომერციული. ჩვენ ასევე პასუხისმგებლები ვართ ქალაქის განვითარებაზე და ძალიან გვიხარია, რომ ამ ნაწილშიც ვართ და რეალურად მზად ვართ, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია ბინის შეძენით, დავეხმაროთ მათ, რომ მათთვის სწორი გადაწყვეტილება მიიღონ. ძალიან დიდი მადლობა, ანო, საინტერესო დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გისურვებთ. ჩვენი სტუმარი იყო Atlan Development-ის გაყიდვების ხელმძღვანელი ანო გელოვანი.